საქართველო უკვე აქტიურ წინასაარჩევნო ფაზაშია. როგორია საარჩევნო წესები, ამას ქართული კანონმდებლობა კარგად და გარკვევით განმარტავს, მაგრამ როგორც ჩანს, ქართული ოპოზიციისთვის და არასამთავრობო სექტორისთვის ეს წესებიც განსხვავებულია. იმდენად განსხვავებულია, რომ ხელისუფლებას კიდევ ერთხელ აქვს საფუძველი განაცხადოს, როგორ არის წაშლილი ზღვარი პოლიტიკასა და NGO სექტორს შორის. ამის მაგალითია დემოკრატიული ფესტივალი, ამჯერად კახეთში, რომელსაც არასამთავრობო ორგანიზაცია აღმოსავლეთ ევროპის ცენტრი მრავალპარტიული დემოკრატიისთვის მართავს. ორგანიზატორები აცხადებენ, რომ ამ ფორმატში პოლიტიკურ პარტიებს შესაძლებლობა აქვთ მოკლე პროგრამები გააცნონ მოსახლეობას. როგორც წესი, ეს საარჩევნო აგიტაციის დროს ხდება. საარჩევნო აგიტაციაში ჩართვა ან ორგანიზება კი NGO სექტორის მოვალეობა ნამდვილად არ არის. მით უმეტეს, რომ ამ NGO სექტორს უცხო ქვეყანა, ამ შემთხვევაში კი დანიის მთავრობა აფინანსებს. ანა ბერძენიშვილი გვიამბობს ამ თემის შესახებ. წინასაარჩევნო აგიტაცია უცხოური დაფინანსებით დანიის მთავრობის ფულადი სახსრებით არასამთავრობო ორგანიზაციამ ფესტივალი გამართა. რადიკალური ოპოზიციის სტენდები, ფლაიერები და საარჩევნო ატრიბუტიკა თელავში მრავლად იყო წარმოდგენილი. აღმოსავლეთ ევროპის ცენტრი მრავალპარტიული დემოკრატიისთვის წარმომადგენელმა მედიასთან ურთიერთგამომრიცხავი განცხადება გააკეთა. ერთი მხრივ ამბობს, რომ ფესტივალი წინასაარჩევნო კამპანიას არ მოიცავს. მეორე მხრივ კი პარტიებს სცენას პარტიული პროგრამების გასაცნობად სთავაზობს. ჩვენ გვექნება დისკუსიის ფორმატი, მაგალითად პოლიტიკური პარტიების მონაწილეობით, სადაც წარადგენენ მოკლედ წინასაარჩევნო პროგრამებს, ასევე გვექნება ღია მიკროფონის ფორმატი, სადაც ნებისმიერ მოქალაქეს ექნება შესაძლებლობა, რომ გამოიყენოს ეს პლატფორმა. ფესტივალის მიზანი არ არის წინასაარჩევნო პოლიტიკური პარტიების მხარდაჭერა, ეს არის ჩვენი მიზანია, რომ მაქსიმალურად ყველა მიიღოს ფესტივალში მონაწილეობა. დანიის მთავრობის მიერ დაფინანსებულ ღონისძიებაზე პავილიონებში გამოჩნდა პლაკატი სისხლის სამართლის დამნაშავის გათავისუფლების მოთხოვნით. ოპოზიციის ლიდერებს მსგავს ღონისძიებებში მონაწილეობა უხერხულობას არ უქმნის. მაინც ირწმუნებიან, რომ წინასაარჩევნო პროგრამები და კამპანია ფესტივალთან არაფერ შუაშია. ყოველია წინასაარჩევნო კამპანია იწყება ოფიციალურად ერთ თვეში, როიცოდეთ, თქვენი ინფორმაციისთვის. თქვენ უკვე დაწყებული გქონდათ. რა თქმა უნდა, სულ ასე ვარ, სულ დავდივარ და სულ ვივლი ხალხში და ვერავინ ვერ გამიზომავს ამიწონებს. რამდენჯერ უნდა ჩავიდე ხალხში? მე ფიქრობ, დღეს აქ პარტიების პროგრამების წარდგენა არ არის. მე ვფიქრობ, რომ ეს არის გაცნობა ადამიანებთან, თელავის არაჩვეულებრივ მოქალაქეებთან და მოსახლეობასთან. გავეცნობით, ხელშემოვარტმევთ, ვეტყვით, ვინა ვართ. არასამთავრობო ორგანიზაციებისა და უცხოური ფინანსების პოლიტიკურ პროცესებში ჩარევა არ უკვირთ ხელისუფლების წარმომადგენლებს. პრემიერ-მინისტრი და პარლამენტის თავმჯდომარე აქცენტს კანონმდებლობის დარღვევაზე აკეთებენ. რა შეეხება ამ ყველაფერს, აშკარად ხედავთ გარკვეულ ჩარევებს, რომლებიც ეწინააღმდეგება საარჩევნო პრინციპებს, თუმცა საბოლოო ჯამში ეს ყველაფერი არჩევნების შედეგებზე ვერ აისახება. ეს არამხოლოდ წინასაარჩევნო აგიტაცია არის, ეს ერთი საკითხია, მაგრამ აქ მთავარი პრობლემა ის არის, რომ ეს არის უცხოური ჩარევა წინასაარჩევნო პროცესში. ვიცით, რომ დანიის სახელმწიფოს დაფინანსებით წინასაარჩევნო აგიტაცია მართავს რამდენიმე რადიკალური პარტია. ამავე დროს ის არასამთავრობო ორგანიზაცია, რომელიც აორგანიზებს ამ ღონისძიებას, თავად არის პოლიტიკაში, მისი წევრები არიან პოლიტიკაში და ეს ცალკე კიდე წარმოშობს, ეჭვებს აქ საქმე გვაქვს ჩვენ პოლიტიკურ კორუფციასთან. რა თქმა უნდა, ეს ქმნის იმის აღქმას, რომ ეს კონკრეტული ღონისძიებები დაიგეგმა იმ გათვლით ამ NGO-ს ხრიდან, რომ შემდეგ პოლიტიკაში ოფიციალურად წავიდოდნენ და თავისივე წინასაარჩევნო კამპანიას დააფინანსებს. თვერენერ დემოკრატიას ვერ დავარქმევთ, როდესაც არასამთავრობო სექტორი პირდაპირ პარტიულ სექტორად არის ქცეული და უბრალოდ აი ამ შირმას ამოფარებულები ისინი ამომრჩეველს კიდევ ერთ ტყუილს ასე ვთქვათ აწვდიან. ამასთანავე არ დაგვაუწყეს, რომ ლელოს ამ შეხვედრაზე ბანერი თავისუფლება მიშას აქტიურად გამოიყენებოდა, კიდევ ერთხელ აჩვენებს იმას, რომ ლელოც დიდი ნაციონალური მოძრაობის ნაწილია. ოპოზიცია, რომელიც დემოკრატიის სახელით ფესტივალს აწყობს, ლელოს წევრს უკავშირდება. ლევან ცუცხირიძე რადიკალების მიერ ორგანიზებულ აქციებში მონაწილეობდა და ხელისუფლების გადადგომას ითხოვდა. არასამთავრობო ორგანიზაციის მიერ პოლიტიკური ფესტივალიც პირველი შემთხვევა არ არის.